ერთიანი ეროვნული გამოცდა ფიზიკაში 2024 წელი, ამოცანა ნომერი 7. დიაგრამის ოთხი წერტილი გამოსახავს ოთხი სხვადასხვა სხეულის მასებს და კინეტიკურ ენერგიებსო. რომელ ორ სხეულს აქვს მოდულით ტოლი იმპულსები, იქ გვაინტერესებს. კარგით, მოდით ახლა ჯერ ჩავწეროთ კინეტიკური ენერგია. E კინეტიკური ენერგია ტოლი არის mv კვადრატ ნახევარი და ვეცადოთ ეს კინეტიკური ენერგია რამენაირად იმპულსს დაუკავშიროთ. ამიტომ მოდი ავდგეთ და აი ეს მრიცხველიც და მნიშვნელიც გავამრავლოთ m-ზე. მრიცხველს თუ გავამრავლებთ m-ზე, ზემოთ დაგვრჩება m კვადრატ v კვადრატი და ქვემოთ თუ m-ზე გავამრავლებთ 2m. M კვადრატ v კვადრატი იგივე mv კვადრატი არის. Mv კვადრატი არის, ხო? და თვითონ mv კიდე წარმოადგენს p-ს. ანუ აი ეს რაც გვიწერია, აი ეს თვითონ არის p. ნუ E კინეტიკური ენერგია p კვადრატი შეფარდებული 2m-თან ყოფილა. აქედან რა გამოგვდის? აქედან გამოგვდის, რომ p კვადრატი ყოფილა 2m ჯერ E კინეტიკური და p ესთვის ვიღებთ შემდეგ გამოსახულებას. P ტოლი ყოფილა ფესვი 2m E კინეტიკური და ეხლა შევუდგეთ აბა საქმეს, ეხლა ჩვენ რა გვაქვს აქ? დავიწყოთ ესე იგი PA წერტილში რა იქნება? PA წერტილში ტოლი იქნება კვადრატული ფესვი. კვადრატული ფესვი. აქ რამდენი არის მასა? ა წერტილისთვის მასა არის ერთი ცალი m, ხო? ანუ ორჯერ m გვექნება, m არის m გამრავლებული კიდე კინეტიკური ენერგია რამდენია აქ? რამდენი ცალი გვაქვს? 1 2 3 4, 4 ერთეული. 4 e კინეტიკური გვექნება. კი ბატონო, PB რა იქნება? PB-ში იქნება კვადრატული ფესვი ორჯერ MB-ში რამდენია? MB-ში არის ორი ცალი m-ია. ესე იგი ორჯერ ორი m გვექნება. გამრავლდება კიდე კინეტიკური რამდენია? სამი ცალი. სამ ცალ e კინეტიკურზე. კი ბატონო, შემდეგ PC-ში. PC-ში იქნება კვადრატული ფესვი ორჯერ, ეს ორჯერ m რამდენია MC-ში? MC-ში არის m რამდენი? 1 2 3, ოთხი ცალი m გვაქვს, ოთხი m. კიდე მრავლდება რამდენი კინეტიკურზე? ორ ცალზე, ორი ცალი e კინეტიკურზე. და PD-ში ვნახოთ, რამდენია? PD-ში იქნება ორჯერ P M D-ში არის რამდენი ცალი? 2, 4, 6 ცალია, ექვსი ცალი m გვაქვს. კიდე მრავლდება რამდენ კინეტიკურზე? ერთ ცალზე, ხო? ერთ ცალ კინეტიკურ ენერგიაზე. და რომელ ორ სხეულს აქვს მოდულით ტოლი იმპულსი? იმპულსები ხო რომელი არის ტოლი? ხო, ეს არის რვა ცალი m კინეტიკური, კიდე რვა ცალი გვაქვს, აქ არა გვაქვს, არ ჩანს არ სად. ეს აი ამას შევხედოთ, აი PB-ს და PC-ს დავაკვირდეთ, აბა მოდით ნახოთ. PB იგივე არის რაც კვადრატული ფესვი ორჯერ ორი, ოთხი, ოთხჯერ სამი, თორმეტი. თორმეტი m კინეტიკური გამოდის აქედან ფესვი. და ნახეთ PC-შიც ორჯერ ოთხი. არა, ისეც არ გამოგვდის. PC-შიც არ გამოგვდის, ეს თექვსმეტია, ხო? რვა თექვსმეტი უგაცრავად რა აი, აქ ყოფილა, აქ ყოფილა. ლამის დავიბენით და შეგვეშალა. აი PD-ში ვნახოთ ეხლა რამდენია? PD-ში არის კვადრატული ფესვი, ორჯერ ექვსი თორმეტი, m კინეტიკურია ესეც, ხო? აჰა. ესე იგი PB-ში და PD-ში PB-ში და PD-ში ერთმანეთის ტოლი ყოფილა, ესე იგი PB-ში იმპულსი B წერტილში და იმპულსი D წერტილში ერთმანეთის ტოლი გამოგვივიდა, როგორც ხედავთ. შესაბამისად, რომელი იქნება B და D გვინდა, ხო? სად არის B და D? B და D, პასუხი E.